მოკლედ, ახლა ვარ ჭაჭა თაიმში, ბევრი საჭმელია, მაგრამ უნდა დავიწყოთ ქაბაბისგან. ქაბაბი არის ორნაირი, ეს არის ქათმის და დავიწყოთ ქათმის ჯერ, რომელსაც აქვს ძაძიკის სოუსი, საკმაოდ კარგად გამოიყურება. მოდი აბა, გავსინჯოთ ჯერ ქაბაბი. აქაც პიტა არის, რომელიც გამომცხვარია აქვე. კაი გემო აქვს. აბა გავსინჯოთ, ვნახოთ. კაია, თავისი პატარა სიმწარეც აქვს. ცოტა ეს წვნილიც გავსინჯოთ. კარგი, 10-დან 10, ურბილესი. ეს ის საჭმელი რო გიდევს კამერას რატო უნდა უყურო? ეხლა გადავდივართ ბატკნის ქებაბზე. ნახოთ როგორია, რბილია. ამას უკვე საწებელი აქვს სოუსად. კაი, სუნები აქვს. აქაც წნილია. ძალიან კაია. ამას კიდე შევჭამ. მე ქაბაბს უყურებდი. სხვა გზა არ მქონდა. ქაბაბთან ერთად ლუდიც უნდა დალიო. ვაფშე ჭაჭა უნდა დალიო, მერე ლუდი უნდა დალიო, მერე კიდე ჭაჭები უნდა დალიო. საუცხოო ლაგერია.